მამონიშვილებო, დღეს 21 საუკუნეში ეროვნ მოძრობაში მიწმასნი ადამიანები, ესე იგი გამოჩნდნენ თუ რა ვინიყვნენ და რანი იყვნენ ესენი. ზიად გამსახურდიასთან იმდენი ნასეთკენი შეუგდა, შეაგდეს კაგებემ და ბინძურმა საბჭოურმა რეჟიმმა, რომ დღეს გამოჩნდა ყველანი ესენი, აბსოლუტურად შობა ესენი იყო საბაშორის, უნდა გითხრათ და ამაზე სხვა დროს ვილაპარაკებთ. მაგრამ რატომ ვილაპარაკობ ამას და რატო არ გაცხარებული? ზიად გამსახურდიას ეგეწოდებული თანამებრძოლები თვითმარქვია დისიდენტის ბოლშევიკი სტალინური აზონების მატარებელი ვინმე ათო ცხილაძის ხელმძღვანელობით, ესე იგი ეჩქეს აყენებენ ზიად გამსახურდიას მერამ კოსტავას ხელმძღვანელობით და თავკაცობით ეროვნ განმათავისუფლებელ მოძრაობას და მის ბრძოლა სამართლიანი ბრძოლას, მათ სამართლიან ბრძოლას საქართველოს თავისუფლებისათვის და საბჭოთა იმპერიის დაგრევაში. და რატო აყენებენ ციეჩკაში ეს ბინძურები, რომ აი ეს მაგათა ცხილაძემ რამოდენიმე დღის წინ გამოქვეყნა კიდე თავისი ეგეწოდებული განცხადება და წერს, რომ ის დიდი თაყვანისმცემელია დიდი ქართველის სტალინის, რომ სტალინი იყო პირველი ქართველი, რომ სტალინი არის უდიდესი პიროვნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი თურმე სტალინის შექმნილი ასე ვთქვათ ბოლშევიკური რეჟიმი ყოფილა კეთილშობილი და მაშინ ზიადმა მერაბმა და სხვა გმირმა ქართველებმა რისთვის იბრძოლეს? აი წარმოგიდგენა ეს მზაკვარი ადამიანები და სამწუხაროდ ესენი არათუ ცოტანი არიან და მიტმასნიანენ ეროვნულ მოძრაობაში და ზიანის სახით ლაპარაკობენ. უფრო მეც გეტყვით, ეს პიროვნება, ეს ჩანერგირი ნასეთკა ტიპი, ეს ვინმე ცხილაძე დადის ქალაქში საზოგადოებაში ლაპარაკობს, რომ თუმცა ზიად გამსახურდიას ისე უყვარდა და ისე პატივსაცემდა სტალინს, რომ ყოველ მეორე საბრძოლოში სტალინის კრებაში იყო. წარმოგიდგენიათ, რომ ზიანის და ჩვენ არ გვინდოდა საბჭოთა კავშირის დანგრევაო, ჩვენ მემარცხენე სოციალისტები ვართ და ასე შემდეგ. აი ასეთი ტყუილი და ასეთი ბინძური ძიჭორებს არჩენებს ეს ბინძური ადამიანი. მე არ მაინტერესებს მაგისი უკუღმათი გონება, მაგრამ აქ საუბარია ზიად გამსახურდიას და ეროვნული მოძრაობის დისკრედიტაციაზე და ეს შეგნებულად ვკეთება, მეგობრებო, რომ ჩირკი მოწყვან პრეზიდენტს, ჩირკი მოწყვან და მინ აი ეგეწოდებული თანამებრძოლი, ეგეწოდებული დეპუტატი, უზენაესობის ეგეწოდებული დეპუტატი, ცხრაბის დამოკიდებლების ეგეწოდებული ხელმძღვანელი, გაიგეთ რა შეასაქმე. ამიტომ ესენი უნდა ჩაირეცხონ ეროვნული მოძრაობიდან, უნდა გაირიყონ ესენი, თუმცა ჩარეცხილებიან თანიათი გონებს და თანიათი უგოღმათი აზონებთან და საქმეებით. და აი ასეთი ადამიანებმა გააკეთეს ეროვნულ მოძრაობას და კანონების აღდგენის მოძრაობას მარგინალიზაცია გააკეთეს, მეგობრებო. ჩვენ ესენ უნდა ვამხილოთ და სადაშორის ცოტანი არ არიან სამწუხაროდ, ვინ ზიადის კათაქვეშ შემოფარებული არიან. აი მაგათაც არის ეგეწოდებული პარტია, თავისუფლება ზიადის გზა და მისი აქტივისტების ძირითადი ნაწილი სტალინელები არიან. მე რამოდენიმე წლის უკან, 28 ოქტომბერს, ორი წლის უკან 28 ოქტომბრის მეთეთრ სუფრაზე, იქ სტალინის ადედო დალიეს ამ ბინძურ ადამიანებმა, რომელიც შემდეგ ეგეწოდებულ არჩევნებში ღებულობდნენ მონაწილეობასა და იყვნენ ეგეწოდებული მაჟორიტარი დეპუტატები. აი რასთან გვაქვს საქმე? ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. მიტომ ბრკოდება ჩვენი მოძრაობა, მიტომ ბრკოდება ჩვენი ბრძოლა, მიტომ გახდა ჩვენი მოძრაობა მარგინალიზაცია, გახან მარგინალიზაცია, მიტომ ბრკოდება ყველაფერი. აი ამათი გამო და ესენი ხილებული უნდა იქნან, თორემ კიდე გეუნებით, ყველა ადამიანს აქვს თავისი გზა და თავისი აზონების სფერო. რაში მაინტერესებს მე უკუღმათი იმის აქვს ცხილაძის ეს ნეოსტალინური აზონება, მაგრამ ეს ეროვნული მოძრაობას აბრკოლებს და ეს ცხილაძე ალიანსია ბოლშევიკ სტალინელ ონიანთან, რუსოფილ კუკავასთან
ბაღათური ასენა სონა მეგობრებო. ამიტომ დაიგოსა უნდა ვახილოთ ეს პინჩური ბოლშევიკური აზონების კლიპები.